ნისის რაიონში სასწრაფოს ექიმი ვარ ამ ეტაპზე. ადრე კლინიკაშიც მუშაობდი, პოლიკლინიკარულ სისტემასაც ვემსახურებოდი. კოვიდის ეს პროცესი როცა დაიწყო, ჩვენ სადღაც თებერვლისთვიდან უკვე მოგვიწია ამ პროცესთან გამკლავება. გამკლავება რა მხრივ? პირველი აფეთქება, ასე ვთქვათ, ქვემო ქართლში მოხდა მოგეხსენებათ. ჩაიკეტა ამ დროს ქვეყნის მასშტაბით ქალაქები. ნამდვილად შეცვალა ჩვენი ცხოვრება, იმიტომ რომ უფრო მეტად ფრთხილები გავხდით, იმიტომ რომ ჩვენს სიცოცხლესაც საფრთხე ემუქრება თუ სწორად არ მოვიქცევით, მაგრამ ხშირად არის ისეთი სიტუაცია, როცა პირველ რიგში, პირველ ხაზზე, ასე ვთქვათ, მაინც პაციენტის სიცოცხლე დგას და ამ დროს შენზე აღარ ფიქრობ. ეს არ გამჭირვებია ის, რომ დაუშვათ მე კოვიდიანთან მოხვდებოდი აქ. ეს არ იყო ჩემთვის ახალი. არის შემთხვევები, როცა შედარებით უფრო რთულდება მდგომარეობა, მაგრამ ვცდილობთ, რომ ყველანაირად მზად ვიყოთ იმისთვის, რომ პაციენტის მდგომარეობა არ გავაუარესოთ და პირიქით დავეხმაროთ და გამოვიყვანოთ მდგომარეობიდან. თანდათან ნელ-ნელა ვისწავლეთ ვირუსთან ცხოვრება და ალბათ ის სიმპტომატიკაც უფრო ჩამოყალიბდა, რაც შეიძლება ვირუსმა გამოიწვიოს. თავიდან უფრო გაურკვევლობაში ვიყავით და ახლა უფრო დასტაბილურდა ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობაც. უფრო ადვილად შეგვიძლია, რომ პაციენტი დავამშვიდოთ, ვიდრე თავიდან. აქ ნამდვილად არ მქონია ასეთი შემთხვევა. ღმერთს მადლობა, რომ ყველაფერი მშვიდ მდგომარეობაში მიმდინარეობს და გართულებებთან არ მქონია შეჯახება, მაგრამ სასწრაფოს ფონზე ბევრჯერ მქონია ასეთი გაუთვალისწინებელი მომენტები და ძალიან წუხვარ ხოლმე ამაზე, მაგრამ როცა თავზე ვიძალა არ არის, ვერაფერს ვერ ისა.